Camerjob, Palitra Newsis, Pirda Pirda, Tercia, Gadacema, Business Palitra, Meke, Misi Zambani, Nini Basilashvili. Polo dros koeganashi ganvitarebulma movlenebma kidev ertkhel tskhatqo rom biznesi da politika ertmanetisgan gamichnuri ar aris. Amis dasturia tundats is rom biznesi garkveul protsesebze mains aketebs politikur ganzkhadebebs. Nateria isits rom biznesis khmas aks gadaqvetilebebze zala romlebits shesazloa koeqnis momavas mishnelovnat gansasvaldes. Tavis mkhriv tavrobis mier archeul politikas gavlena aks biznes garemoze romelis sakartvelos sagareo imitsas gansasvravs da saerta Șorisul ratingului, pocnis poziționare baze sa isaheba, asebe mnișnolovani signalia uțhoerii investorebistus. Am pola pris gatva listine, bit gadat se mis formatis miuhe davat trevandel stumartan politicur sa kit hepsat sfera varitem staus, mitu promagali sa zogadoe privi interesis gatva listine bit. Analiticuri organizația Geocases da amputs neberida taum ctomare Victor Tipiani upasuheps business paritras kit hops. Moge salme bit patono Victor, pirvel rikși zalian dit matlobas gihtit. Studiași stumrobistui smadlobat kveni droistui. Sătspăr, didi madloba. Sase am nuat kveni tanertat e tărși hopna, madlobt. Zalien, didi madloba. Baitono, Victor, pirul șek itoast kveni ve periprazit stavitspe. Tanametrova epochis politicur liderep sori umtavresi da sabazisot viseba unda gamu arčevdet. Movlenebis mșuidat mireba, mașin rodesac, mati sasik etot șetsua, an matze zemokmedeba, fizic uradar še uzliat, holo gambe daoba, mașin rodesac, sasik eton abidžebis gadat gma, heleț ipebat. Kartuli sinam duridan gamom dinari amortuisebac, ertsac davamadept. Politikosistvis tanabra da uzilebelia, sibrzne rom kargat gaarčios, tu rodis unda imokmedo. Mșuidat da rodis gabeduat. Tkvene socialur kselshi dazeret, 7 marts, sagamos satebshi, esis periodia, rodesats Rusavelis gamzirze, saprotesto akcia mimdinareobs ekret zodebul agentebis kanon proiektan dakavshirebit da principshi sheizreba itkvas rom paktobrivad es akciaze metia, radgan realuri saptkhis tsinashe davdekit eronuli dapirispirebis, ase vtkvat. Shemdgom uke ra procesebis ganvitarda es qvelam vitsit, mtavroba miigo canon proiectis gatsovis gadatsqvetileba da upro metits randomime dghis cin ertertma politikurma liderma ganzkhadeba gaaketa rom khelisupleba arapirebs rom daubrundes aghnishnuli canon proiectis ganxivas chven akhalgazrdebs anu ar movatqvebt iqo daakhlobit konteksti aseti realurat rogor pikrobt ram ganapiroba is rom khelisupleba mukan daikhia da chemi shekitva ase vtkvat ise tkveni perifrazidan dagesesxebit sitqobs es iqo gambedaoba goniereba khelisupnebis mkhridan tu ubralo sva gamosavari im situatsiashi ar arsebobda gmadlob sheketqisatvis zogadat am kanu proektan dagavshirebit chven titkos da ერთი და იმავე ფილმის მრავალ სერიას ვუყურებთ, რომ და ასე მგონია, რომ ეს სერიები ერთმანეთის გამომრიცხავი არის. Ჯერ ჩვენ ვიხილეთ კანონ პროექტის ინიციირება, რომელიც არ დაუკავშირდა მხოლოდ ფორმალურ სტადიას, ეს კანონ პროექტი რომ დადგებოდა საპარლამენტო კომიტეტებში განხილვაზე, ამაზე საზოგადოება მიცოდა წინასწარ. Da, აი წინააღმდეგობა სხვადასხვა სერიებს შორის სწორედ ამაში ვლინდება, ქალბატონო ნინი, რომ titkos da khelisupals unda ecinasar metqvelebina tu rogori reaktsia ikneboda kveqnis shignit da shesabamisat chota mogvianebit rodesats protsesi sigmeshi shevida chven uke vikhilet rogori reagireba iqo kveqnis garedan ai ambitarebashi bunebrivia rotsa protsesebi ganvitarda ise rogors ganvitarda da ganvitarda metat arasasugeba tbilisis kuchebshi da amas daemata gargozila saertashorisot tsnexi presi shemdeg uke moxta kanon proektis gatsveba da სორეთ ოდნა მოგვიანებით 9 მარტს მე ამას რაციონალური გონივრული გადაწყვეტილება უწოდე, რაც აი ამ ობიექტე ამ ფაქტორების ერთობლიობით იყო განპირობებული. Მაგრამ აი წინააღმდეგობა სორეთ იმაში მესახება მე აი სხვადასხვა სერიების სხვადასხვა სიუჟეტების რომ მიუხედავად იმისა რომ ამ კანონ პროექტმა თავისი რეპუტაციული ზიანი შემდგარ ფაქტად გახადა მაინც არ წყდება ამ კანონ პროექტის ვარგისიანობაზე საუბარი, ვარგისიანობა თუ ვარგისობაზე. Ეხლა მოდით გულსვლელად გეტყვით, თვითონ კანონ პროექტში ტექნიკური თვალსაზრისით, სამართლებრივი ტექნიკის თვალსაზრისით
თითქოს და საგანგაშო არაფერი იყო, მე ეს თქვი და საკმაოდ ეს თქვა კრიტიკის კარცხელში გავეხვიე სოციალურ მედიაში ამ თქმის გამო, მაგრამ სულ სხვა რამის ახსნა მინდოდა. Და მათ შორის რამდენიმე ანუ პოლიტიკური ლიდერებიც საკმაოდ მწვავე განცხადებები ჰქონდათ თქვენ მიმართ. კი, მე ძალიან მსუხვა რომ ჩვენი პოლიტიკური ელიტა ჩვენზე ხარჯავს მათთვის ძალიან ძვირფას დროს და ერთი სიტყვით რამ გამოიწვია ბატონო ვიქტორ მათი გაღიზიანება. ხო, აი ერთი წამით აი ხო პასუხი რომ ჩავამთავროთ და თუ მიზანი იყო და მინდა აქვს და კიდევ ერთხელ თქვენი ეთერის მეშვეობით, იმიტომ რომ შედარებით რომ შვიდი და აკადემიური ეთერი არის, რომ თუ ამოცანა იყო გამჭვირვალობის მიღწევა, ამის მიღწევა, ეს ამოცანა მიღწევადი იყო სხვაგვარი სამართლებრივი ტექნიკის გამოისობით. ახლა ჩვენ დეტალებში რა შევიდეთ, საქართველოს კანონმდებლობაში არის არაერთი ნორმატიული აქტი, სადაც გარკვეული ცვლილებებით, გარკვეული მოდიფიკაციით შეიძლებოდა იგივე თქვათ ეფექტის მიღწევა და არა იმგვარად, რომ შესულიყო ცალკე კანონპროექტი, მით უმეტეს ქართული ცნობიერებისთვის, ქართული მენტალიტეტისთვის ასეთი მჭექარე სახელწოდებით უცხოელი გავლენის აგენტი. ბავშვებს ადამიანი აი თითქოს და ეს ყველაფერი იქნა გამოცდილი, რეაქცია მივიღეთ, აი დღესაც გრძელდება ამის თაობაზე კამათი, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თითქოს და უფრო განგზობათ ეფექტში, განგზობათ რეჟიმში კიდევ ერთხელ კვებავს იმ რეპუტაციულ ზიანს, რომელიც ჩვენ ერთხელ ვიცნიეთ და მე უბრალოდ ჩემი სურვილი იქნება და როცა გონიერებაზე არის საუბარი და რაციონალიზმზე, ალბათ ეს საუბრები ერთხელ და საბოლოოდ უნდა შეწყდეს. ეხლა პოლიტიკოსის გადმოსახედიდან თქვენ ახლა ხან ციტირება მოახდინეთ. მე ასე შემიძლია ჩამოვაყალიბო, რომ ჩვენ თქვა პასუხის ბოლოში გავიდეთ. ერთი არის დასახული მიზნის მიღწევის შეუძლებლობა და მეორე არის არასასურველობა. აი შეუძლებლობაზე ჩვენ თქვით, რომ ის რეაქცია, რაც იყო შიგნიდან, ქვეყნის შიგნიდან და ქვეყნის გარედან, პრინციპში პროგნოზირებაც ხდიდა იმ სურათს, რომ ამოცანის მიღწევა კანონპროექტის ავტორებისათვის, ინიციატორებისათვის იქნებოდა შეუძლებელი და მეორე არის არასასურველობა და აი როცა არასასურველობაზე საუბრობთ, აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში, ხა ჩვენ ძალიან ესეთ მარტივ საბაზისო თემებზე უნდა ვისაუბროთ ამ ეთერში, რომ ქართველი პოლიტიკური ელიტის მხრიდან აი ამოცანების პრიორიტეტების სწორი დადგება ხდებოდეს. ეხლა შე როდესაც შემოვდიხარ დღესასწრებში ასეთი საკამათო კანონპროექტი, შეიძლება სიმართლე გარკვეულწილად შენს მხარეს იყოს, მაგრამ იცით, ეხლა სიმართლე, სამართალი და სამართლიანობა ხშირად დროში ერთმანეთს არ ემთხვევა. Dar odată ce în gătile bătrâne meti prioritatea găsesc, dar moșcene bătrâm, dar moșcene bătrâm smenos dar magure bătrâm. Pe când cine zbolos el odată candidat în statusis minice bă ar minice bă smodit este dat pas galaga tot timi tor orivie varianti. Dar n-apel ce să zlebeliari. Ase doroșen, este că procesis arachel șem scobi, să șen oșe degis arachel șem scobi, este cu atât acția gana horțilo, este rat cum am dat uke ai raționalism să steni liari. De bismen șem scobi, șoen vihile terduarit esti, როგორ შეიძლება გარკვეულ მომენტში იყოს თქვა ცდომილება, დაშვებული მოდით ესე დავარქვათ, მაინც ცდომილება, დავზოგოთ ხელისუფლება და ინიციატორები, მაგრამ ამავე დროს ცდომილება დროულად იქნეს დანახული და დროულად იქნეს გამოსწორებული. მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი რამ ფაქტი არის, რომ პრიორიტიზაცია, სწორი დალაგება ამოცანების დროში და სივრცეში, ალბათ ეს არის ის სტანდარტი, ეხლა თქვენ ახან ციტირება მოახდინეთ, რაც ჩვენმა პოლიტიკურმა ელიტა მიუხედავად იმისა, ხელისუფლებაში არის თუ არ არის ხელისუფლებაში, ხა ჩვენ საერთო თანამედროვე გაგებით კიდევ ერთი რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, პოლიტიკური ხელისუფლება და ძალაუფლება, მარტო ხელისუფლება უკეთ რო ვთქვათ, მარტო ძალაუფლებაში ყოფნას არ გულისხმობს, ეს არის ასევე პასუხისმგებლიანი ოპოზიცია. აი ასეთ შეცდომების გათვლა და სწორი ზღვრის გავლება შეუძლებელსა და არასასურველ შორის არის ძალიან ალბათ მორიგი სტანდარტი და მორიგი დონე ქართული პოლიტიკური აზროვნების. ბატონო ვიქტორ, ერთია კანონპროექტის გაწევა, მაგრამ მეორეა ის მიზეზი, რასაც ხელისუფლება ასახელებს. თავარ მიზეზად კანონპროექტის გაწევის. ფაქტობრივად, ხომ ხელისუფლება გვეუბნება იმას, რომ კანონი მათ გაიწვიეს არა იმიტომ, რომ ეს იყო არასწორი ამ კანონის მიღება, უფრო სწორად კანონპროექტის ინიცირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ გაიწვიეს იმიტომ, რომ არასწორად მოხდა გარკვეული პოლიტიკური ძალების, ეგრეთ წოდებული მესამე ძალის მიერ არასწორად, მიზანმიმართულად არასწორი ინფორმირებულობა მოხდა საზოგადოების და შესაბამისად ამან გამოიწვია ის ნეგატიური დამოკიდებულება, რაც ჩვენ საზოგადოების მხრიდან ვიხილეთ, რაც უკვე ფაქტობრივად ლამის სამოქალაქო დაპირისპირებაში გადაიზარდა და ხელისუფლება ამბობს, რომ მათ უბრალოდ დათმეს არა იმის გამო, რომ შეცდომა იყო ამ კანონპროექტის ინიცირება, არამედ იმის გამო, რომ თავიდან აეცილებინათ აი ეს ასე ვთქვათ დაძაბულობა საზოგადოებაში. რამდენად მნიშვნელოვანია აი ეს მიზეზი,
zogadat mizezi, rodesat, xelisupreba garkveul, ase vtkvat, napijebs ukan dgams, da ramdenats rogor migachniat, ramdenats soria. Ai es mizezebi, es axsna, rats, rasats ghia dafiksireben isini. Albat es axsna ganmarteba, romelis chven movisminet, qvelaze tipiuri da dasashvebi axsna ganmarteba ikneboda amvitarebashi. Ძალიან რთული არის ამ სიტუაციაში, ამ გარემოებათა გათვალისწინებით რამე ეს თქვა, უკეთესი ახსნა განმარტება მიიღო. Თუმცა ასევე ვიტყვი, რომ ამ ახსნას თავისი გამართლებაც აქვს. Იდეალურ შემთხვევაში შეიძლებოდა მართლაც იყო რეალურად რესურსი, რომ უკეთესი საინფორმაციო კამპანია ეწარმოებია ხელისუფალს, ან კანონპროექტის აქტორებს, მოგეხსენებათ, რომ კანონპროექტის ინიციაცია მოხდა ხელისუფლებასთან ალიანსში, მაგრამ გასხვავებული ცალკე პოლიტიკური ჯგუფის შემდეგ და მხოლოდ შემდეგ შეუერთდა ამ ინიციატივას ქართული ოცნება სამგებო განცხადებით. რა თქმა უნდა, რესურსი საინფორმაციო კამპანიის უგეწარმართვის არსებობდა. ასე რომ ეს ისიც როგორ არის, აი პასუხის ტიპიურობასთან ერთად ასევე უნდა გავიზიარო ის პოზიცია, რომ რა თქმა უნდა ამ მხრივ დანაკლისი შეიძლება სახეზე იყოს. მაგრამ მე მაინც კიდევ ერთხელ აი მინდა ჩემ თავსაც მოუწოდო და მსმენელსაც ასე უთხრათ. ეხლა ჩვენთვის, მაშინ როდესაც ჩვენ წინაშე გაცილებით უფრო მაღალი პრიორიტეტი არის, ეს არის კანდიდატის სტატუსის მიღება. აი ფოლკის ენით რომ ახლა ამ საკითხში ჩახვევა და ამის გარჩევა, ვინ იყო მტყუან მართალი, ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ იმ საზიანო ეფექტის გახანგრძლივება და ქვეყნის იმიჯზე აი ამ მავნე საკითხის ეს ვთქვათ განძობათ რეჟიმში შენარჩუნება. მე მგონი ჩვენ ამას უნდა ჩავეხსნათ, უნდა მოვეშვათ. ერთი რამეც რაც აუცილებელი არის, როდესაც ჩვენ პოლიტიკურ კულტურაზე ვსაუბრობთ, რომ უკან დახევა ამა თუ იმ საკითხში არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აღიქმებოდეს მარცხად, მით უმეტეს კონკრეტულ კანონპროექტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ყველას, საზოგადოებას, მათ შორის პოლიტიკურ ელიტას, იმედია ყველას, ერთი დიდი გამარჯვება გველოდება. მე ამის იმედი მაქვს და უნდა გვაერთიანებდეს, ეს არის კანდიდატის სტატუსის მოპოვება. Amitom, tu ჩვენ კანდიდატის სტატუსის შესაძლო შედეგის დადგომიდან შევხედავთ ამ თემას, აქ დამარცხებული და გამარჯვებული ალბათ მაინც პირობითი ცნება არის. მოხდა დროული გადაჯგუფება, მოხდა დროული გადააზრება და ჩვენ მადლობა უთხრათ ამ შემთხვევაში მათაც, ვინც ეს გააცნობიერა, ისევე როგორც მოუწოდოთ მეორე მხარეს. Არა დიდი რამები, მაგრამ დააფასოს ეს რაციონალიზმი და ისევ წინ გახედვით საერთო მიზნის გაერთიანების ნიშნით, ესე ვთქვათ, სწორად იქნება შეფასებული ეს აქტი. Კი ბატონო, თუმცა რა შეეხება რაციონალიზმს, ბუნებრივია ხომ, ეხა სოციალური ქსელი ერთ-ერთი ის პლატფორმა არის, სადაც აქტიურად მიმდინარეობს ხომ განხილვა ამა თუ იმ პოლიტიკური მნიშვნელოვანი პროცესების და როდესაც მე თვალყურს ვადევნებდი სხვადასხვა ჯგუფებსა და ასე შემდეგ, საზოგადოებრივ აი გარკვეული ნაწილის შეიძლება ითქვას უმრავლესობისგან, ეხა მე არ მინდა რომ შეფასებით ნაწილში გადაიზარდოს შემიე შეფასება და ამიტომ არ დავკონკრეტდები კონკრეტულად რა მასაზეა საუბარი, ნეგატიური დამოკიდებულება მოხვა კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების მწვავე შეფასებებს თქვენზე. Ანუ მწვავე რეაქცია მოხვა, რომ აი რატომ პოლიტიკურმა ლიდერმა რატომ უნდა დააფიქსიროს მწვავე რეაქცია მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ პირობითად ჯო კეისის თავმჯდომარე რაღაცა გარკვეული შენიშვნები აქვს ამ კანონთან დაკავშირებით. რა აი რა როგორ შეაფასებთ თქვენ? მაგ კითხვაზე ალბათ პასუხი არა ჩემსგან უნდა მოიძიოს დაინტერესებულმა პირმა, ალბათ უნდა მოიძიოს მის მათ მხარეზე, ვინც თქვათ ასეთი. უბრალოდ თქვენი ვერსიაც ძალიან საინტერესოა. ასეთი კომენტარი მე არ მაქვს არანაირი ვერსია, სიმართლე რომ გითხრათ, მე ამ თემას უყურებ ძალიან მაშინაც მშვიდად უყურებდი და ეხლა მშვიდად უყურებ. მე გამოხატე ჩემი დამოკიდებულება კანონპროექტის მიმართ, სხვათაშორის მხოლოდ მე არ გამომიხატავს, არამედ ჯო კეისის რამდენიმე წევრმა დააფიქსირა ჩემამდე ჩემი კოლეგა ბატონი გურამ ნიკოლაშვილი იყო თქვენ სტუდიაში, რომელმაც ასევე ისაუბრა, რომ კანონპროექტი გარკვეულწილად ასეთ კონტექსტუალურ ფონს იყო აცდენილი და მან კარგად შაშალა და ჩემზე უკეთ შაშალა ეს საკითხი. ეხლა რაც შეეხება აი სიმშვიდეს, ესე იგი ჩვენ შევაფასეთ, ეს შეფასება იყო კრიტიკული, მაგრამ თუ კანონპროექტი კანონპროექტის განვითარება, ვთქვათ, განხილვა განვითარდებოდა და ის იქცეოდა კანონად, ჩვენ სხვა არაფერი არ დაგვრჩებოდა, რომ როგორც კანონმორჩილ მოქალაქეებს დამორჩილებოდით მის მოთხოვნებს და ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა თავისთავად ცხადია გარკვეულწილად ის კონოტაცია, რომელიც კანონპროექტში იყო, აგენტი და ასე შემდეგ, მოსასმენად საკმაოდ უსიამოვნო არის, მაგრამ თუ ქვეყანაში მოქმედი კანონი შენგან მოითხოვს გარკვეული ნაბიჯების
გადადგმას, ეს ვთქვათ, compliance, რო შენ ვთქვათ, გარკვეულწილად შენი ანგარიშვალდებულება გაზარდო და ანგარიშგების დოკუმენტაცია უფრო მაღალი ხარისხის მზაობაში კონდეს, ჩვენ ბუნებრივი ამ მოთხოვნებს დავამორჩილებოდით. ეხლა ჩვენ ერთადერთი საერთოდ არის ალბათ კანონმორჩილი და საკუთარი ქვეყნის წინაშე კეთილსინდისიერი კორპორატიული კარგი მოქალაქის ან კორპორატიული მოქალაქის არის ესეთი ცნება ო შემთხვევაში დასავლურ პოლიტიკურ პრაქტიკაში ცნება არის არსი გამოიხატება იმაში რომ მანამ სანამ დადგება შედეგი და დადგება სახელმწიფო სახელით მისცემა მას შეფასება მაგრამ მას შემდეგ რაც შედეგი დადგება არა ობსტრუქტივიზმში გადახვიდი არამედ დაემორჩილო და თუ რაღაცა შესაძლებელი არის ისევ კანონიერი გზებით ეძებო გზები აი ამ შედეგის დამდგარი შედეგის შესაძლებლად ასე რომ აი ეს სიმშვიდე და ეს თქვათ აი ეს თქვათ ესეთი აკადემიური გაწონასწორება ალბათ ასეთი ფილოსოფიით არის ნაკარნახები რომელიც ზოგადად ხა არ მინდა გავკადნიერდე პირადად მე და ჯეუხის ახასიათებს რომ ჩვენ ვთვლოთ პრაგმატულად ვითამაშოთ ამ შემთხვევაში და მაქსიმალურად ვეცადოთ გააუგოთ ხელისუფალს ის სადაც ამის სადაც გაგება შეიძლება და სადაც თქვათ არის 100 სხვადასხვაობა ესე ძალიან მოგზალებულად და არგუმენტირებულად დავაფიქსირეთ. მე არ დაგეთანხმოთ ამ ნაწილში და თამამად შემიძლია ვთქვა როგორც გადაცემის სამყვანმა და როგორც რიგითმა მოქალაქემ აი ამ სიმშვიდის შესახებ რაზეც თქვენ საუბრობთ. და არა მხოლოდ თქვენზე ზოგადად ჯეო კეისის ნებისმიერი წევრები ამით ხასიათდებიან და ალბათ ამით იყო განპირობებული ის რომ აი კონკრეტულ პოლიტიკური ლიდერების ამ წავე განცხადებას ისევ ამ ჩოულის იმშვიდით შეხვდით. დიდი მადლობა პირველ რიგში ამ შეფასებისათვის. მე კიდევ ერთხელ მოგზალებულ გაკვირვებას გამოხატავ იმ დროის გამო, ძირფასი დროის რესურსის გამო, რაც ჩემ და ჩვენ საკითხს დაეთმო ამ შემთხვევაში. მე რა თქმა უნდა ასევე მოგზალებითა და პატივისცემით შევახსენებდი ჩემთვის ძალიან პატივცემულ ადამიანებს, პოლიტიკოსებს, რომ ალბათ ის რესურსი, რომელიც ამ შემთხვევაში იქნა გამოყენებული ჩემზე და ჩვენზე, ალბათ ისევ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ჯობია მოხმარდეს იმ მანდატს, რომელიც მას ქართველმა ხალხმა და ამორჩეულმა დააკისრა და ალბათ ასე უფრო სწორი იქნება ამ დროის გამოყენება და ასე უფრო ოპტიმალურად შეასრულებენ ისინი თავიანთ მანდატებს, ასე რომ არის ძალიან სასიამოვნო არის ერთობ ასეთი ყურადღება და მედია ყურადღება პოზიტივით და უარყოფითიც რაღაც თითქოს და სხვა თვით რეკლამას ან რეკლამა შეიძლება დაემსგავსოს მაგრამ მაინც ჩემი სურვილი იქნება რომ მათი ძვირფასი დრო მათი ძვირფასი აი როგორ გითხრათ რა ის რესურსი მათ შორის პოლიტიკური სარწმუნოების პოლიტიკური ნდობის კუთხით უფრო რაციონალურად გამოიყენონ ეს ჩემს ინტერესებში არის მათ ინტერესებშიც არის და ჩვენი ქვეყნის ინტერესებშიც არის რა თქმა უნდა კეთილი კიდევ ერთი საკითხი აი თქვენ ახსენეთ მე მოვინიშნე რეპუტაციული ზიანი ამ კანონ პროექტთან მიმართებით თუმცა კანონ პროექტის ინიციატორები ამბობენ რომ ამ კანონ პროექტმა თავისი ასე ვთქვათ მიზანი შეასრულა თავისი შედეგი გამოიღო და გამოამჟღავნა რეალური სახე კონკრეტული ადამიანების, ორგანიზაციების თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ხა კონკრეტულ ციტირებას ვერ გავაკეთებ, რადგან ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ კონტექსტი ეს იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია, რომ აღნიშნული კანონ პროექტი გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ დაგვიბრუნდეს უბრალოდ სახე შეცვლილი? ასე ვთქვათ, როგორც ანალიტიკოსის შეფასება საინტერესოა, ვარაუდი საინტერესოა. ვინც აი ვთქვათ, ეს შეფასება მიცა, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან რთული არის ამ შეფასებაში მათ გავყვე. ალბათ ეს სირთულე გამოხატული არის ვთქვათ გამოიხატება იმაში რომ ჩემი ინტელექტუალური შესაძლებლობები ოდნავ შეზღუდული არის ვიდრე მათი ვინც ეს შეფასება გააკეთა ეს ვთქვათ ნახევრად ხუმრობით ნახევრად ბელეტრისტიკულად იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის რეპუტაციული ზიანი რომელიც დადგა ის შეკითხვები რომელიც გაჟღერდა არა მარტო ქვეყნის შიგნით არამედ ქვეყნის გარეთ რა არის ის სიკეთე რომელმაც შეიძლება ეს ყოველივე გადაფაროს ჩემთვის ცოტა რთული წარმოსადგენი არის ან ჩვენ რო დავხედოთ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ველს, ჩვენ ხო დღეს არ დავბადებულ ვართ, განა ჩვენ არ ვიცით, ან არ ვიცოდით, რომელი სუბიექტი, რომელი აქტორი რა თამაშის წესს მიუყვება, როგორი არის მისი ხელწერა, როგორი არის მისი დამოკიდებულება. ამას სჭირდებოდა ამის ხელახლა გამოცნობას ან აღმოჩენას სჭირდებოდა, ვთქვათ ის რეპუტაციული შოკის ხევა, რომელიც ჩვენ ახლა გავიარეთ და ჯერაც გავდივართ. კი ბატონო. ეხლა რა შეიძლება იმისა მომრუნდება თუ არა საკითხი? ხა რა თქმა უნდა ჩვენთვის რთული ამაზე მსჯელობა ისევე როგორც თქვენ მეც კერძო მოქალაქეები ვართ და იცით არ გამოვრიცხავ მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ თუ ასეთი მზნობი არის საკითხები შემოსატრიალებელი არის ქართულ რეალობაში უნდა იყოს შესატყვისი ფონი ანუ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ რომ
amatu îmi znobiere să aici te șemotanit, să camatu să aici te șemotanit, și dar ei bine prodii disi că te arunde zian de bude, se certiți în apiro bude, me ore rast cuit. Smindat tehnologii urit, tehnocrati uli cotit, ma sunt amu cu ei bude su că te si axna, u că te si informații uli în harda cerarom, este nebata felva ihos minimum am de dapanil. Etiri, Gavleniani Americului, Kulevici Organizația Heritage Foundation, Economicului Tavisul Prebis, Orieta Sosta Samis, Elis Indexis Mihedit, Sakartvelo Lideria, Regionșii, Ustrebis Evrocav Shiris Tertmec Evrocavanas, Dac Melas Fa, Candidat Kuevanas. Progorșia Pasept, Sakartvelos poziționire pas, am cu ar poziționire pas, sa erta șori su asparese, tumca, ce mișe kit hui sa iam șe kit hui zirita di arsi, rasism gomare obs. Rode sa se sclavișe de gebita ido. Analitico se bis experte bis, heri supra bis armomat genere bis, hridan, viat ket de boda, canshade pe bimis tau bazero, ma ahadiș nulma, șe de gebma, indexi, rasă de gebis cuax, tshat oisrom, sa cartolo, im sa hurebda. Candidatis status. Realurat, ce în rat, o vermovi povet, E statusit e zogadat, rogoriat, cu e nișe paseba, Sakartvelos Euro-integrasiis gzaze. Modit pirul rishiv tkuat Heritage Foundation is shepaseba ze mepikropes, obiecturi asahvari suratisa, obiecturi aris asahvarom, sartot globalur aspekci, cu e nțotati dalkveititit, vasape hurit, tu solet gavige, magram rodesa, cu e în region sheva darept da, Și în vadare, tara marto regiunea Sromelica, cu trei sapciute ca și Ristia Rida Gamovida, aramet uprodi digage, bit sapciuta bloks, Romelic Maciolis, Amosaulet Europei Screpne, Sertia Nebdada, Ravit Havistavat Skadia, ai solet, cueni pretenzia, da cueni ambiția, solet Amasat se puzne barom, Miuhedavat, cueni damu Gidelovis, Argenidan, Mokolebuli, Araeti Sirtulisa, cueni Arstui se usahedog za Gaviaret, Martivat Rotkot, dar atmo da cueni Scaltari Zalian, Mravali de mravali sargebeli, da, tau musaconi argumenti da factori, da, ce în Guazlevs, Sașua Lebastrom, ima zemetis modul din Șivihot, vidre, ce în Gasulisis Bolos Mivihot, rodesați Ucraina Smienicea, candidat în statusul Moldova Stanertat, ce în Chidem, Mogonicea, și da, rebi, da, bali statusul Europului, perspectivis, ma da, rebeli, Kvehnis, nu, aman, gamoițuia, cargoli gulis, Roma, da, samahleani gulis, Roma, am zis, acum, slat da comentar, da, eclamă, de ce în țavide țin. Da, gavidet, ți-i bolosken, musalodnul ședegze. Ești rat, calotonini, unde gavih se nu au ține belice, si trom. La alt period, istin, goni, ești tvist, istin, cuen, istin, vreau ca gavșiris mhridan, bivihet, egrețo de boli, sectoral, duri, șepa se bizdascuna. Sadat, el a monasemit, kvehanat, inusles, Moldova, sta, rande nime, kuli, tu aste vitormeti, kuli, ceamorceva, Ucraina, eseți gargulzi la ceamorcenaris. Ambirovulit, haudat, s-a dus aptobis feroși, s-a pithebit, am asta stavis și geopoliticul jasna, am și întoarce și se eurogos pirul jerzel, de se suferene smi începe în de statusi. Dar am echame, vaxene situa geopolitica, da, e tira minda, tkvada, mgoni, ce mi se pase va da, ce mi midgo, am sa kit hisad mi, arih nebal, sa gamuna gliso. Am asta eu nebis, patașoris, scoil diplomat, e somle din Sakartvelo și Sakmianu Benda, am de nime elcisați Eurocavșiri Srom. Eurocavșiri Dgas, erti dilemi sinașe. Eurocavșiri da, isos da șudic pe cana, romelevit, Eurocavșiri se vrică în nebiaria. Adăți o teleba miron, an idealismi scrilși. An pragmatismi scrilși. Echa, mogă să ne batrude să cuen gasulit vizbolos, asetic, adăți o teleba miron, din șivicavit, cartului narativ, isoret, eseti iho. Și un vambob de trogarcoli, ce am orice în aguac, spada spasachit, hep și magram, alba zalia, spati idealism, scrie gadahra, ari vargeb, de la ce rogan martot, razi ari sau vari. Tu euro ca și ri, fi crops region și pehis mugi de basa da, uget ceaci de bas. Am iznis mi s-a țebat, holot, idealism is prisma și idealism is optica și sachit hebi și pa seba, dar cum am dat șase sați lebelia, dar și o bagava că tot, mas arda vermisens, imis ganscobas, imis țina pirobasrom, Țarsaha, dama Gereblat, care ați vedea leba Ios, ho, tunsa, avem meorot, igive, rațe, hlahan, scuitron, sectorul i-a pasat pe bis, sectorul i-a reformat, i-a pasat pe scutrit, pe ranas, auxilien pozitivuri, culata sistema mirebuli. Am denat, ai rost să ce un pragmatism de saubrot. Treaba de lisampa, rost să dați, geopoliticul interes ta geahi, indena din zapriari, rost să ai, țaris factorii zeda pe zegamovida da. Realurat, hai realismi și mă brunda, sa gare o politică și
Eurocavșiris gadmosaheidan, kidev ertkhal vimeorebt, tu mas unda sakartvelos sheinarchunos, rogoc misi sakhdeni da saimedo partneri regionshi, an autsirebeli tsesi chemi azrit, isev am pragmatizmidan, racionalizmidan gamomdinare, da Europa svatashoris am pragmatizmis gasatarebat, sakutari ribilizaris garda sva didi resursi ara aks. Chven Europas ver movtkhovt samkhedro resurs, Europis ribilizala soret mis es vtkat kulturul zemokmedebashi da mis ekonomikul zemokmedebashi gamoikhateba. Ეს გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა იყოს ხო. ამას ვეუბნები ჩვენ ევროპელ დიპლომატებს, იმიტომ რომ მეორე ჯერზე კიდევ ერთი გაწმინდება მოლოდინისა. იცით უბრალოდ საკითხისადმი ემოციური აღმაკი არ იქნება, არამედ ამ შეიძლება გააძლიეროს ის ძალები ქვეყნის შიგნით, რომლებიც იმ ხასან ვითარებენ ის მოსმენით ჩვენ ვართ, ეს იქნება მათი დამატებითი შეგულიანება, შეთამამება. Da, gasilebit upro daasustet, daasustet simzalebs, romlebits Evropisken kveqanas moutsodeben, amitom ai es pragmatizmi soret amkhrivatats me vaxsene, rom ძალიან საღათ უნდა შეაფასონ შექმნილი ვითარება ქვეყანაში. კი ბატონო, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, რამდენად არის ალბათობა იმის, რომ ევროკავშირი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებს და აი მარტივად ავხსნი, რასაც გულისხმობ, რომ ეს 12 პუნქტიანი გეგმა, ცოტა შორიდან დავიწყებ ახსნას, ეს 12 პუნქტიანი გეგმა ხომ 12 პირობა, რაც ჩვენ ევროკავშირმა დაგვიწესა, რაც უნდა შესრულდეს, პირველი და ყველაზე მთავარი ხომ, აი რაც არის პოლიტიკური პოლარიზაციის საკითხის მოგვარება პოლიტიკურ პარტიებს შორის, ხომ? ყველაზე უმთავრესი რაც არის. თუმცა ბოლო დროს განვითარებულ პროცესებს რომ თვალი გადავავლოთ, იგივე თუნდაც აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო პარლამენტში თუნდაც ხომ სესიებზე, კომიტეტებზე და ასე შემდეგ, რა ვითარებაც ხდება, ეს ყოველივე ხატყობს იმას, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში შორს ვართ დეპოლარიზაციისგან, ხო? თქვენ რაზეც საუბრობდით, რომ ჩვენ რომ მივიღოთ უარი და არა ევროკავშირისგან, ეს ხელშეუწყობს რომ იმ რაღაცა მესამე ძალების გააქტიურებას და მეტი, როგორ ვთქვათ, უარყოფითი მუხტის შემოტანას გარკვეულ წრეებში ევროპის მიმართ, ეს ყოველივე ამ ყოველივეს ხომ არ გაითვალისწინებს ევროკავშირი და აღნიშნულიდან გამომდინარე ხომ არ მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ ასე ვთქვათ, ცოტა უხეშად რომ ვთქვა, თვალი დახუჭოს აი ამ პირველ პუნქტზე პოლარიზაციის საკითხების მოგვარებას, რაც გულისხმობს პარტიებს შორის და ხო, კი ბატონო, და მე ვიყოთ ასე ვთქვათ თანხმობა. ნება მომეცით ორი ჩაშლა გაუკეთო შენს პასუხს. პირველი ჩაშლა ისევ შეეხმიანება, დაუკავშირდება წინა კითხვაზე ჩემს პასუხს, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ დღევანდელი სამყარო არ არის მხოლოდ ფასეულობათა სამყარო, არამედ არის ინტერესთა სამყარო. Და ეს ჩემი აზრით ევროკავშირმა კარგად უნდა გაიაზროს და საკუთრივ ევროკავშირში საკმაოდ წინააღმდეგობრივი პროცესები მიმდინარეობს, რომ მათი როლი, მათი ფუნქცია, მათი ადგილი იმ სამყაროში, სადაც სუმცირე ევროკავშირს უწევს რამდენიმე ქვეყანასთან ურთიერთმიმართება, ერთი არის ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთის ფედერაცია და ჩინეთი. კი ბატონო. აი თუ ამ რეგიონში ევროპას უნდა რომ საკუთარი ინტერესი და ხელმოსაჭიდი შეინარჩუნოს, რა თქმა უნდა, წესითა და რიგით ყველაზე საღი და რაციონალური გადაწყვეტილება იქნება ინტერესებზე დამყარებული, ანუ პრაგმატიზმზე, რაციონალიზმზე დამყარებული პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორც თქვენ ძანეთ. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ასეულობითი ღირებულებითი ნაწილი უნდა იყოს თაროზე შემოდებული, მაგრამ ამ ორ ელემენტს აუცილებლად სჭირდება სწორი შეზავება. სხვაგვარად, გადახრათ სასახად იდეალიზმისკენ იქნება ისევე მავნე, როგორც ფათაშორის გადახრათ სასახად პრაგმატიზმისკენ, იმიტომ რომ ეს უკვე იქნება ქართული საზოგადოების მავნე და ნებისმიერი შეფასება არაობიექტური, გინდა ერთი მხრიდან, გინდა მეორე მხრიდან, პროცესის ორივე მონაწილეს დააზიანებს. კი ბატონო, ბატონო ვიქტორ, შეხვდით დაასრულეთ პოდკასტი. ეს ერთი საკითხი და მეორე ამ მოთხოვნებთან დაკავშირებით ორი რამ, რაც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, აი 12 მოთხოვნა. მე სხვა ეთერშიც ვთქვი, რომ ორი მოთხოვნა 12-ისგან, ამ 12-დან, რომლებიც ყველაზე მეტად საკამათო არის, ეს არის დეპოლარიზაცია და ეს არის დეოლიგარქიზაცია. აი ბუნდოვნობა სწორედ გამოიხატება იმაში, როგორ შეიძლება პრაქტიკულად ახსრულდეს ერთი და მეორე. იცით, ახლა შეიძლება დაიწეროს კანონი, მაგრამ ერთი არის კანონის დაწერა და მეორე არის კანონი, ასე ვთქვათ, ის სულისკვეთება, რომელიც კანონს დაუკავშირდება. ერთისა და მეორე შემთხვევაში ეს საკმაოდ პრობლემური არის და ძალიან მოკლე ჩანაც გავაკეთებ, რომ დრო დავიზოგოთ სხვა შეკითხვებისთვის, რომ
ai polarizațiați că îmi picro prom arasori, depolarizațiați că picro arasori terminiaris. E bine să zugadoie băs, romansat sundat, șenar chundes gamit are băt regim și băs sundat condes, așa că ce pare politicul își samcaro. Albat cu elaze sori ichne bode, ara depolarizația ze saubari, ara med radicalizația ze extremism de saubari. Albat ase șeile băs, cu un gavi goti mitoro, scoagoara depolarizația, ecit, șeile băs, sertu tudrides, politicul își actiobis ganule băs. Cu un șeile băs, cu un șeile băs, ese șorsavi de tro sertu idealuri. Ai როგორ გითხრა სტერილური დეპოლარიზაციის მისაღწევად საერთოდ არჩევნები აგზავნოთ და პოლიტიკური პარტიები გავალქოთ, მაგრამ ეს ხო უტოპია არის, ეს არის უტოპიური სცენარი. ამდენად მე ფიქრობ, რომ ევროკავშირმა თვითონ ტერმინების შერჩევაშიც კი ოდნა ვიშქარა და ეხლა წვალობენ არა მარტო ისინი, არამედ ჩვენ წვალობთ მათთან ერთად. Ну, реалурат არც განუმარტავთ, ხო? Ai Eurocaușis, concretul Adrasgulis, m-am venit, am spus, hai, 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 absolut, absolut. Ce am văzut pe calbatoni, da, evra ce am zăugat, ce am idee vet chiar rotcat, hai rearis, egreț o debuli depolarizații sarsi. Es aris, iseti motxona, iseti standardi, rodesat. Politicul ma partie, ma imi zdam iuhe da, vat, heli sulebaș iarian tu opoziția și, soret garcion, sadaris, mijina, sahenți cu interese psa, da, partie, partie fșoris, interese fșoris. Albat, albat, tu ce în amas, Garda să haut, ce înscobă drăguț horeba și dați pe rulli eteridan, s-a dat ertmenetis mosmena, cultura, dialogii, s-ar muevi, s-a dat ducă, dam taurebuli, politicuri, gadați pe tilebe, s-a dat dar spune buli, var arăti, gadați pe tilebe, ari, s-a dat spada s-o mutăm așa, vis interese, vi icvete, vă obrolot, unda hșirati, gmeba, ergoari, dramaturgia, rodesa, ca izmeba, ta gelva, i se partiul interese, vis mumhăceloba, ucav și gdeba. Am asta se hatavi si jasna, problema albati s-a rirom, cartul politica și zarian, Cartuli politica zarian este cuat personificire buligahta. Cartuli politica zarian cea ikeita este cuat zala upule bisakit zeda. Și să vă amisat zarian, șem sirda sirce, ca nu itare baze orientire buli politicis. Ne, ertel, este tiragat snauri teza utuirom. Albat sa cartuloși, is politicul izala iknebat, armate buli romelic, arcevne biuși, gamarge biușen hovași, ukeșegu buli ikneba, romdono sa arcevnoci sage, simitoro. Am stereotipii, am stereotipii, am stereotipii, am stereotipii, am stereotipii, am realuri reforme, am stereotipii, am stereotipii, am realuri am stereotipii, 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 მოგებაზე და არა იმაზე რომ რა მნიშვნელოვანი საკითხი და ამასობაში შეიძლება გამოეპაროს ის მნიშვნელოვანი საკითხები იქნება გამოწვევები რაც ქვეყანაში რეალურად არის. Ამ შემთხვევაში ახლა მე ასე ჩამოვაყალიბე რომ აი დროის რესურსის იმ პოლიტიკური ნდობის უკეთ გამოსაყენებლად რაც შენ ამორჩეულმა მოგანიჭა ალბათ ამის გამოყენება უკეთ შეიძლება ჩვენ ახლა უხეში პარალელი რო გავავლოთ ახლა ჩემთან მიმართებაში იმ განცხადებებს ასე ვუსურო ჩვენს პოლიტიკურ ელიტას ორივე მხრიდან რომ მათი ფიქრი უფრო მეტად საერთო ეროვნულ საერთო სახელმწიფოებრივ ინტერესებზე უნდა იყოს მომართული ასე შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ნებისმიერი მხრიდან ამორჩეველი მათ ამას ყოველ დაუფასებს კი ბატონო. ბატონო ვიქტორ, თქვენ წეღან ახსენეთ და მოვინიშნე ევროკავშირთან, ევროკავშირის ქვეყნებთან მიმართებით გამოწვევები ახსენეთ. და აი ამაზე გამახსენდა რომ სწორედ გუშინ სამიტზე სხვა საკითხებთან ერთად აქცენტირებულად ისაუბრეს ევროკავშირის ქვეყნებში არსებულ გამოწვევებზე და ერთ-ერთი მთავარი რაც პირველ რიგში უნდა გაკეთდეს ეს არის ევროპის ასე ვთქვათ ევროპის კონკურენტუნარიანობის გაზრდა საერთაშორისო ასპარეზზე. Იმ რეალობაში რომ ევროპის წამყვან ქვეყნებსაც აქვთ სერიოზული გამოწვევები მნიშვნელოვანი კუთხით როგორ გესახებათ საქართველოს როლი საგარეო ასპარეზზე? Diah, ai randenime tezași tu ce abatept, să spunem, să-mi dorom, ce am alas, am azi gwepi creba, se sau vrobt, aveți adot e hasit cu arga gwecces.
ძალიან ხშირად საქართველოს უსაფრთხოების საკითხი და კონკურენტუნარიანობის უკავშირდება სამხედრო ელემენტს და თავდაცვის უნარიანობას. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. Ამის გარეშე თანამედროვე სამყაროში ჩვენ კიდევაც ვთქვით, რომ ძალის ფაქტორი შემოbrunდა საგარეო პოლიტიკაში და რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ამ წარე რეალობას თვალი უნდა გაუსოროთ, მაგრამ ზოგადად კონკურენტუნარიანობას, რომელიც ამავე დროს ადაპტირებად უნარიანობას უკავშირდება და შენს უსაფრთხოებას, რამდენიმე მნიშვნელოვანი ჩაშლა აქვს. ეს არის ალბათ შენი ეკონომიკური თვითკმარობა. ეს არის ერთ-ერთი ალბათ მთავარი ელემენტი, რომელიც შესაძლო არის მჭიდრო დაუკავშირდეს იმ დაანონსებულ პროექტებს, რომლებიც რეგიონს უკავშირდება საკუთრივ ჩვენ ქვეყანას. ეს არის ძალიან აუცილებელი მოთხოვნა ჩემი აზრით. ასევე მეორე თქვათ ელემენტი, თუ ჩვენ ახლა დავამსხვილებთ, გავამსხვილებთ და დავაჯგუფებთ, არის ქვეყნის შიგნით ერთგვარი აი როგორ გითხრათ, აი სოციალური სოლიდარობის შეგრძნების გაჩენა. ამას ყველაფერთან ერთად ხელს უნდა უწყობდეს ნებისმიერ სფეროში პოლიტიკა იქნება თუ ბიზნესი, აი ჭეშმარიტად მერიტოკრატიული სისტემის დამკვიდრება, რომ აი ესაც გარკვეულ შემთხვევაში ის გაუგებარი პერსონაჟები, რასაც ჩვენ ხედავთ როგორც პოლიტიკურ სპექტში, ასევე საქმიან წრეში, გასაგები პერსონაჟები თუნდა მოხდეს მათი ჩანაცვლება. ეს სწორედ სწორი მერიტოკრატიის პირობებში შეიძლება მოხდეს. რა არის მერიტოკრატია? სხვა არაფერი, ეს არის ნიჭის, უნარის, შრომის, კანონმოჩინებისა და წესიერების დაფასება. ჩვენ არაფერს ახალს არ ვიგონებთ და აქ რაღაცა ველოსიპედის გამოგონებაზე საუბარი არ არის. აი სწორედ როცა ჩვენ საუბრობთ კონკურენტუნარიანობაზე, მათ შორის ქვეყანა მერიტოკრატიულად და სოციალურად ჯანსაღი უნდა იყოს. და კიდევ, რა ვიცი, რამდენიმე ელემენტი ამაზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, რომ ჩვენ უნდა აი მოვეშვათ ალბათ სახელმწიფოებრიობანას თამარს. ახლა მე განვარტავ ისეთ მომენტად. სანახევროდ არაფერი ვარგა, სანახევროდ არც დემოკრატია ვარგა, არც ეკონომიკა ვარგა და არც სამართლიანობა ვარგა და არც ინსტიტუციური განვითარება ვარგა. ალბათ აი სანახევრობე, სანახევროდ საქმის კეთება, სწორედ იმ საშუალობადიან პერსპექტივაში და გზელადიან პერსპექტივაში უნდა აღმოიფხვრას. შესაბამისად, აი თანასწორ უფლებიანობა, აი მოქალაქის მხრიდან განცდა იმისა, რომ მას უშუალო ემოციური ბმა აქვს ქვეყანასთან, აი ჩვენ კონკურენტუნარიანობაზე ამას ექნება ძალიან დიდი გავლენა და აქაც აი ვეცებები ერთ წუთში ჩავატიო ერთი მნიშვნელოვანი განმარტება. ეხა დღეს ძალიან ხშირად საუბარი არის, იცით, აი ძალიან ესეთ ხის კლასიფიკაციაზე, დემოკრატია, ავტორიტარიზმი და ასე შემდეგ. ეს კლასიფიკაცია რა თქმა უნდა დარჩება ძალაში და სწორი არის, მაგრამ ჩვენი გადმოსახედიდან, როგორც ცირერიცხოვანი ერის გადმოსახედიდან, როდესაც ჩვენ კონკურენტუნარიანობაზე საუბრობ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მართვის ჯანსაღი, თვითმყარი სისტემის მიღება. აი სახელმწიფო და სახელმწიფო ინსტიტუტები, როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ უნდა დაბრუნდეს ბოლომდე პროცესი ინსტიტუტებში და ეს არ უნდა იყოს სანახევროდ, ნიშნავს იმას, რომ ყველა ინსტიტუტი უნდა იყოს თანამედროვე პირობებში, როგორც სერვის პროვაიდერი. სერვის პროვაიდერობაში მაღალი ხარისხის მომსახურების განხორციელებაში და მიწოდებაში საკუთარი მოქალაქისადმი არის ყველაზე მთავარი არსი და ვალდებულება სახელმწიფოსი. და სწორედ ამ არში შეიძლება მოქალაქეები იგრძნოს, რომ სახელმწიფო მისთვის აბსტრაქტული ცნება კი არ არის, მხოლოდ პასპორტის ჭერა კი არ არის, არამედ ეს ხილული თუ ხილავი ჯაჭვი. ეს პირველ რიგში არის პირადი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ეს მეორე რიგშია, მეორე რიგად არის სოციალური თანასწორობის და ალბათ მესამე რიგში ეს არის თანაბარი სასტარტო ეკონომიკური შესაძლებლობების მიცემა. აი სწორედ ეს ფონი, აი ეს არის ალბათ, აი ეს არის ის გარემოებები, ის ჩაშლები, სადაც სახელმწიფოს მხრიდან ჭკვიანური ინტერვენცია, მარეგულირებელი ფუნქცია უნდა იყოს ზედაპირზე გამოტანილი. კი ბატონო, უნდა იყოს ზედაპირზე გამოტანილი. ახლანდელ ვითარებას როგორ შეაფასებთ ამ კუთხით? Ну, ჩვენ თქვათ ის, რომ ჩვენი სურვილები და ამბიციები და განზრახვები არის სწორი, მაგრამ ამ ხრივ გასაკეთებელი ჯერჯერობით საკმაოდ ბევრი რჩება. ხომ არ შეგიძლიათ ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კომპონენტები აქცენტირებულად გამოყოთ? ეხლა როგორ გითხრათ, ეხლა ერთი რაც მნიშვნელოვანი არის, რომ მოდი ესე ვიტყვი. აი სახელმწიფოს გადმოსახედიდან შეიძლება ჩვენ რაღაც ეხლა უფრო სისტემური თემები მოვნიშნოთ და შედარებით ნაკლებად სისტემური. სისტემური თემები ალბათ არის ის, რომ ორ კატეგორიას გამოვყოფთი თქვენის ნებართვით, ხალხო ნინი. პირველ რიგში, რომ აი მცირერიცხოვანი სახელმწიფოსათვის, მცირერიცხოვანი სახელმწიფოსათვის, დიახ, სახელმწიფოს ფუნქცია მიუხედავად იმისა, თუ რომელი პოლიტიკური ზალა არის ხელისუფლებაში, მნიშვნელოვანი არის მოსახლეობაში ჯანსაღი ეროვნული ამბიციის ხარდაჭერა და შენარჩუნება. ვიმეორებ, ჩვენ მცირერიცხოვანი ერი ვართ, ამიტომ ჩვენ ამბიციის გარეშე იმდენად შედეგიანი ვერ ვიქნებით, იმდენად წარმატებული ვერ ვიქნებით. ხა ჩვენ რო ვიყოთ 70, 80, 100 მილიონიანი ერი, ჩვენ შეიძლება ეს თქვა შვიდად მივეცეთ, ეს თქვა თანაარსებობა სხვა ერებთან კვალდაკვალდა ერთად და
Ubrau ce ni raude nobrivi, simrauli, ana se șem de cange, ukidegano geografia, ana pirobe des gardozulat, doar simșudi znobas. Amitom ambițiu robari, albat, ehtetim șolovani, ehla ambițiu robari, nișna osima se saruna, i-o smozomi lideraționaluri, magram, ai ambiții și ceacla, albat, haris uaris magami tarebaz. E sahem sub funcțiari rom, e ideologia, poltuis, e se tocat ai forma și ampropos, e serti gare moeba. Meore gare moeba, funcționali. Și în cuvânt anas tu are cna funcționaluri da nici nu leba da sargeblia noba. Ai cuvânt gasulitul sau cu niște atmosferă ne bidan mogole boli snobili proiecte bi acolo jei han ierzerum ida. Dar romanat da scu cuvânt an economicul rugaze da. Cuvânt samezoblos da scu amotamașevi sud chiar o cuvânt martom mahvare blebi giara va cuvânt asebe contributore bi vart. Și leba monstru rolit monstru resurse bi magram. Miarvar paraziti sahem sifam miarvar paraziti eri memzatvar. Im resurse spalde bi romelit memaps ce mi tuli gaviho. Esari este cu atâi macroamotzane bida. Echla microamotzane de sau blisa, cei cei le bazarian, short sau idet da ametași verchabetiot. Esari cartuli birocratis meti adecvat uroba business. Bolo din eptan mi marteba. Echla es bolo periodi cei nici neba istrom. Ai cu at sa neba tu sisteme bii, neba tu sa leți în sisteme bii ari gad. Cu atari argoli gada chrebi, cu at vadeptan da gavșire bii, ta se șemdec, ta se șemdec. Gauge bari gada s-o tine bebi mire, bai hame, s-o da șele bai cenzi urdu, practica și gada bebi, magram, rahanic, itret pasuho. Esari scola pertan ertat, kvalificiuri adamianuri, resursi de adamianuri capitali, albat esari is erteti cu alazem tavari gamoț, o rasa cuen dresu că uznopt, rodesas concurentul unarian obaze sau robta, concurentul unarian obis contexti cuen momalaze. Da, ertic va da rabuli tema romelic, așemit de a ide vertical la bob aragunișul, rogoț jurism de profesional, ma, esari ertic da sabolot, cartul imarțul julebis gamartua. Aici ramden, ramdžer movis spinet, pirulit, alga meore, mesam meotre, ai titkos da amtal revis raudene, ba cem zgau seba, raga ca esco, tocat ai dramaturgia, sa tocat ai performansis șefnas. Ertic da sabolot, exact etri unda dalagdes. Hangzliovas aruk avșirebden, sa samarto gadați o televiz, mizdami ketil ganzlovas, modi este ceamul la calibot. Ai rodesat să-ți judge gadzleba, da gadzleba absolutul ați scot ketil hmovna, ta jansagat, și în șeleba, marsurileba și mivirot, igive fenomeni, razdat zogadat sva institute, institute tanui marteba și sau broditro, sa samarto, ischiarari rodesat cen, kremodan zemotul ureb, mosamartes, mosamartle, momsahurebis gamzeviari, momsahurebisa rasperoși, samartis knisperoși da. Ai albat este mentaluri revoluția serguarat, unde am uchtes căvela institutis ganhrit, rarum. Sasamartuari, samartalși, services provideri, usaptoibi sistemari, aseve service provideri, raudin gasakuri arunda, gasakuri arunda jgerdes, mai rar, usaptoibi sistemași, da, ase șendec, da, ase șendec. Esari albat conceptualuri gadazveva, sa tot sahem sub rolisa, tu ce gândea concurentul unar ia nebibi, hota arobralot geografiul dat rucaze, gasovul peratul hot monișmo. Ibetono, absolutul, că e tahme bita coriezri, iar arisrom, martum sa jureba, martuazi, arisrom, gansas grams, formirea sa, pactul brut, cu el am nici nu l-am aspect, discutit, da, politica rombrobit, cu erze, ca da, da, tunda, sa iți mintea businessul, ce și rom mi budget, rodesa sa sunt hoi investori, ta interese buli a romeni, me cu rana și capitali și adevit, ai irvel ricis, oret, martum sa jungle, bis, martum sa jungle, parogorari, sa sa martu sistema, rogorari, sunt cu rana și irvel ris, oret, amit interes de bian, da, isaris cu el azem nici nu l-am ani signali, martu. Da, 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 Conflicti gaugebroba dava, ari business sakmianobis tam debi. Magram, rodesa, cuen business sakmianobaze saobrot rogoc ertian ciclze, da tu cuen am ciclci asebe muviazret, sadalo, shemtkhovas, chem sadat cuen shoris, cuen asebe unda kondes kapio tsarmodgen, rom davis tsarmoshebli shemtkhovashi, romelits am ciclis ganuqopeli natsiliari, es dava ikneba gadatsvetili magal kvalifitsiurat, droshi da vadashi jeromnat. Ki batono. Kidever sakitxs shevekhots batono Viktor.
ასე ვთქვათ, გლობალურ საფინანსო სამყაროზე გადავინეს სულაც სწორედ გუშინ მეწეღან ვახსენე ესე იგი ევროკავშირის სამიტი და განიხილეს ასევე აქტიურად საუბარი მიმდინარეობდა საფინანსო სექტორში, აი ბოლო პერიოდში განვითარებულ პროცესებზე. ჩვენ ვიცით ხომ იგივე ამერიკული Silicon Valley ბანკი, Credit Suisse, ფაქტობრივად აი რომ გადავხედოთ მოვლენებს, მე პირადად არ მახსენდება ai ასეთი ძირეული რყევები საფინანსო სექტორში. კი ბატონო და ჩვენ ვიცით რომ აი შვეიცარიის მულტინაციონალურმა საინვესტიციო ბანკმა 3,250,000,000 ამერიკულ დოლარად შეისყიდა კი ბატონო კრედიტ სუისს და სწორედ აი იმ დღეს კრედიტ სუისის თავმჯდომარემ ასეთი განცხადება გააკეთა რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სევდიანი დღე შვეიცარიის ისტორიაში. რეალურად რასთან გვაქვს საქმე? ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა არსებობს. თუნდაც იგივე კრედიტ სუისთან მიმართებით ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება, ბევრი მსჯელობა. რეალურად რასთან გვაქვს საქმე? ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო კითხვა არის, ვინაიდან ამ საკითხებით არა მასშტაბში დავუშვათ როგორც მრავალმილიარდიანი გაკოტრებები, მაგრამ დაკავებული ვართ ყოველდღიურ პრაქტიკაში და ოდით ესე ჩამოვაყალიბოთ ჩვენ პასუხი და ვეცადოთ ეს პასუხი ჩამოვაყალიბოთ მათ შორის გასაგება ჩვენი მსმენელისათვის. ზოგადად პრობლემა უკავშირდება რამდენიმე საკითხს. პირველი, დასავლურ საბანკო და საფინანსო პრაქტიკაში აი ეს ტერმინი წამოვიდა too big to fail. ანუ საკმაოდ დიდი რომ მე მივცე ჩემ თავს ფუფუნება სახელმწიფო, მე ვსაუბრობ სახელმწიფო სახელით, რომ დავუშვა რომ ეს ბანკი გააკოტრდეს, იმიტომ რომ სისტემა შემქმნელი არის და კრიტიკული ბანკი არის ფინანსური და მასშტაბამი არა მარტო ფინანსური, არამედ სოციალური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. აი ასეთმა დამოკიდებულებამ, როდესაც ბანკებმა თითქოს და ესეთი დაწერილი თუ დაუწერელი გარანტორის ფუნქცია, როლი სახელმწიფო სახით გარანტორის თქვათ უზრუნველყოფა მიიღეს, აიძულა მათ რომ ისეთ ტერიტორიაზე გადასულიყვნენ ნახევრად აკრძალული თუ ნახევრად შტილოვანი ან ნახევრად გასაგები საფინანსო საბანკო ოპერაციების, რომლებიც ხშირ შემთხვევაში რეგულატორის თვალთახედვის არეალში ვერ ექცეოდა. ამას დაუკავშირდა სხვადასხვა რთული ფინანსური პროდუქტები, რომლებმაც აი ბანკის აქტივებსა და პასივებს შორის გამოიწვია ერგვარი რღვევა. ეხლა კიდევ ერთი გარემოება, რაც ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, ბოლო პერიოდში ინფლაციის განაკვეთის მატება და შესაბამისად ერთ-ერთი თქვათ რეაქცია, რაც საშუალება და რესურსი, რაც დარჩათ ცენტრალურ ბანკებს და მათ შორის ფედერალურ სარეზერვო სისტემას, ეს იყო ბანკთა შორისი პროცენტის მომატება. მაგრამ ამან გამოიწვია ერთი უცნაური რამ ყოველ შემთხვევაში ან სილიკონ ველის ბანკთან დაკავშირებით, რომ ყველაზე მეტად ამ ბანკს დაარტყა გაუფასურებულმა ძველმა ობლიგაციებმა, ვინაიდან ის ველი ობლიგაციები გასემული იყო შედარებით დაბალ პროცენტში, ახალი ობლიგაციები, რომლებიც უკვე მაღალ პროცენტში იყო გასემული, ამ ახალმა ობლიგაციებმა განაპირობა ინვესტორების მხრიდან უფრო მეტი დაინტერესება. მაგრამ ის ველი ობლიგაციები ხო არსად არ წასულა, ის ვალდებულებები ხო დარჩა. შესაბამისად ბანკს სხვა არაფერი არ რჩებოდა. ამ შემთხვევაში ხა თუ ჩვენ ამ кейზზე საუბრობთ, რომ ეს არარეალიზებული აქტივები ობლიგაციის სახით გაეყიდა, რაც შეიძლება დისკონტირებული ფასით, გარკული თანხა კი აიღო, მაგრამ წარმოიშვა ზიანი, ზარალი, რომელიც მან ვერ დაფარა. ეხლა ზარალი საბანკო სისტემაში რას ნიშნავს? ეხლა მოდი ეს ერთი რამ ვთქვა კიდევ. არც ერთი ბანკი თავიდან ბოლომდე იმუნური არ არის ლიკვიდურობისა თუ არალიკვიდურობის. აპრიოში ყველა ბანკი არის არალიკვიდური ერთ შემთხვევაში, თუ მას ერთბაშად ყველა მოთხოვნა ამოქმედდება, ყველა აქციონერის, ინვესტორის და ყველა მოითხოვს ფულის გადანას ბანკიდან. აი ამ შემთხვევაში თქვათ, აი ამ გარღვევამ საობლიგაციო, სავალო ვალდებულებებში გამოიწვია ეს ფინანსური დანაკლისი, ამან არასწორი, უბრალოდ სწორი მესიჯი მისცა ინვესტორებს. ინვესტორები ბანკს მიაწყდნენ, მათ შორის დეპოზიტარები და შესაბამისად ბანკი შენარჩუნდა და იძულებული რეგულატორმა ის გაუშვა გაკოტრებაზე. აი ეს არის თქვა ფაქტიურად ეს ანატომია, იგივე კრედიტ სუისთან დაკავშირებით. ეხლა კრედიტ სუისი ცოტა სხვა შემთხვევა არის და მოგეხსენებათ, მე თითქმის 5 წლის განმავლობაში ამ ბანკთან ქართული ბოლოდან ერთგვარი შეხება მქონდა. ეს იყო სწორედ აი მერითაც დავიწყე საუბარი, ეს იყო გარკვეულად უპასუხისმგებლო მენეჯმენტი, ეს იყო ეს თქვა რეგულატორის მხრიდან, რა თქვა აი სიმშვიდის გზნობა და შესაბამისად ბანკი შევიდა იმ პრობლემატიკაში, იქ რამდენიმე ფინანსური სკანდალი იყო, რამდენიმე პრაქტიკულად პოლიტიკური სკანდალიც იყო, ამას დაემატა სასამართლო დავები. მოკლედ რო ვთქვა, აი
bankma bankis menedžmenti aghmoçta iset pirobeshi da banki rodesats man qolgvari angarishgeba sainvesticio bazis mimart sainvesticio investorta bazis mimart da investorta baza gatsilebit ro meti ari vidri aktsionerebi es arian tvkat sakredito organizatsiebi da sashemdeg dagarga da shesabamisat credit suisits moektsa im vitarebashi romashits is moektsa da ara da qela ertefi qelaze sando da reputatsiuli banki ara mkhol sveitsariashi sofliashi da tken radgan akhsenet es politikuri gargouli gavlenebi protsesebi da ase shemdeg es iqo ertefi qelaze aktualuri bolodrois da ara mkhol bolodrois ai dghesats zalyan iso aktivrat ganikhireba midis pshelobam amaze tken ki batono bolotsrebshi aktivrat khats charturi am imaze tsu shegizliat rom ragatsa tsire di detalebi mains gvitkhrat magali sazogadoebrivi interesidan gamondinare credit swissi im davamde romelshits chemi firma monatsileobda manam iqo gakhveuli svadasva problemebshi da merets gaekhva chven ekhla saertot es iqo skandalebi dakhunzuli banki da problemebi dakhunzuli banki მიუხედავად გარკვეული ზომებისა, რომლებსაც მენეჯმენტი ან რეგულატორი იღებდა წლების განმავლობაში, ეს პრობლემები არათუ ქრებოდა, არამედ უფრო მეტად მძიმდებოდა. იქ იყო რამდენიმე სკანდალი, ორი ძალიან მსხვილი ფინანსური ფირმა გასკდა, რომელიც კრედიტ სვისის კოლგის ქვეშ იყო, გრინსილი და არჩიპელაგო. იქ იყო ეგრეთ წოდებული მოზამბიკური კეისი, იქ იყო ეგრეთ წოდებული ბულგარული კეისი და ასე შემდეგ. ამას დაემატა გახმაურებული სასამართლო დავები, მათ შორის ახლა თუ ჩვენ სასამართლო დავებს გავიხსენებთ, აი ყველაზე მსხვილი სასამართლო დავა, რომელმაც დაღი დაუსვა გარკვეულწილად კრედიტ სვისის კრედიტუნარი სარწმუნოებასა და სანდოობას, ეს 2011 წლით თარიღდება. შემდეგ თქვენ მოგეხსენებათ ზოგადად შვეიცარიის საბანკო სისტემასთან მიმართებაში, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გარკვეული შეკითხვები, რომ შვეიცარიის ბანკებში იყო ის ფული განთავსებული, რომელზეც ამერიკის მოქალაქეები დეკლარირებას არ აკეთებდნენ საკუთარ ქვეყანაში, ამას მოყვა სხვილი ჯარიმები უკვე იუსტიციის დეპარტამენტის მხრიდან. მოკლედ რო ვთქვათ, ეს იყო ესე ვთქვათ, აი სპირალისებური ისტორია, რომლის ასახვას ალბათ ნიჭიერი რეჟისორი, ძალიან ეს ვთქვათ, ცნობილ კინო სახეებთან ერთად შეძლებს, რომ ასახო ძალიან ძაბს სიუჟეტიან ფილმში. ფაქტია, რომ ეს პრობლემები დღეს კრედიტ სვისის არ დამთავრდა. Ეს პრობლემები მემკვიდრეობით გადაეცა მეორე სისტემაში შემქმნელ ბანკს UBS და ამ პრობლემების არსი და თქვა სიმძაფრე იმაშიც გამოიხატება, რომ ის აქტივები, რომლებიც დღეს გაერთიანებული არის UBS-ში, პრაქტიკულად ორჯერ აღემატება შვეიცარიის ეროვნულ პროდუქტს. აი ეს არის ესე თქვა ის ერთგვარად, აი როგორ გითხრათ, ის დილემა, რომლის წინაშე არა მარტო ევროპული პოლიტიკური სისტემა, არამედ საფინანსო სისტემაც დგას და ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, სწორი დასკვნებისა და გაკვეთილების გაკეთების ერთგვარი საშუალებაც არის. კი ბატონო, რადგან კრედიტ სუიზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია და ალბათ მაყურებელსაც უჩნდება კითხვა და რაღა დაგიმალო და მეც პირადად მაქვს სურვილი რომ დაგისვათ სხვა სახის შეკითხვაც, მაგრამ ვითვალისწინებთ იმას, რომ თქვენ ამ შემთხვევაში დღეს გადაცემის სტუმარი ხართ, როგორც ჯო კეისის დამფუძნებელი და თავმჯდომარე. აქედან გამომდინარე ვცდილობ, რომ თავი შევიგამო სხვა სახის შეკითხვის დასმისგან, თუმცა ბუნებრივია თქვენ ხვდებით მე რასაც გულისხმობ. Chiar tu nu ești vorbit, tu gâhmovanet, mere mi-ești vorbit. Tu nu ești vorbit, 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 tu dacă fixezi o chestie, poate vise mai amis de gând. Ușmăsii mă topat, cu un aset și pasă pistol. Tu să fii crop gata mete buria. Pată do Victor, gămăm din arhitectură, dar să se culise că bici șoanie teri să care o să kitre bidan își să cartuolo ze gat movine sot. Kide verti minișne lovani să kitre. Oriată sot de sami teri gămorce uli unda i cos cu anasim scuri să investiție o proiecte bis, maciori strategii uli minișne lopis proiecte bis can horsiere bis kutri. Tot ca voșim tuași de anunse buria sia. Da mai accent ire bulat gămăm op, a da crez grumat lovani portis proiect. Ormuz da tertmet procenti ani zili. Să cam zi posi knebam taurobis gata scuatire bit. Ai am gata scuatire ba. Masrta scuata scuata opa gămoizu. Analitico sepsi experte psi maciori scuata პოლიტიკური პარტიის სხვადასხვა წარმომადგენლებში, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ფლობს 51%-იან წილს, ეს არის ასე ვთქვათ ერთგვარი
ცუდი გზავნილი ინვესტორებისთვის და დიდი ალბათობით ისინი არ დაინტერესდებიან და შესაძლოა რომ წელსაც ეს პროექტი ჩავარდეს. Კონკრეტულად ამ საკითხთან მიმართებით როგორია თქვენი შეფასება და მოსაზრება და ზოგად ჭრილშიც რომ განვიხილოთ, როგორ გამოიყურება საქართველო, აი ახლა არსებული სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით საერთაშორისო ინვესტორების თვალში ჩვენი საინვესტიციო ასე ვთქვათ ბიმსიძველობა და იმიჯი როგორია, როგორ შეფასება? Რაც შეეხება ანაკლიას, ჩემი პასუხი იქნება ბანალურად მარტივი და მოსაწყენი და ბანალურად მარტივი და მოსაწყენი იქნება იმ აუდიტორის, რომელიც საკითხის სამართლებრივ მხარეს ისმობ ზოგადად ამ გარიგებების და ფინანსურ მხარეს. Ეხლა 51%. Ერთი რამ ვთქვათ, არა თუ 51%, არამედ სახელმწიფომ შეიძლება 1% დაიტოვოს სულაც. Მაგრამ ეს 1% იყოს ის 1%, როდესაც პარტნიორებს შორის გასაფორმებელ ხელშეკრულებაში, აქციონერებს შორის გასაფორმებელ ხელშეკრულებებში, ძალთა ბალანსი, ანუ უფლებამოსილებათა ბალანსი სწორედ იმ 1%-ისკენ იყოს გადახრილი. Ან პირიქით, შეიძლება მე მქონდეს 51%, მაგრამ შენი 59% იყოს ბევრად უფრო ცნობადი. Ეხლა ეს ძალიან მარტივად რო ახსნათ, იმიტომ რომ იურიდიული ტექნიკის საკითხი არის. Პროცენტი ყოველთვის არნიშნავს იმას, რომ მე შენზე მეტი ხმა აქვს და შენზე მეტი წონა. Ეს ერთი გარემოება. მეორე, ნებისმიერ შემთხვევაში სახელმწიფოს მონაწილეობა ამ თემაში არის მკაფიო განცხადება იმისა, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს არამარტო თავის მორალურ მხარდაჭერას პროექტისადმი, არამედ ალბათ სად დოკუმენტაციაში გაიწერება სხვა რა რესურსები უნდა მიმართოს და ჩემი აზრით და გავბედავდა ვიტყვი, რომ ეს არის გავრცელებული აზრი, რომ პოტენციური ინვესტორიდან ინვესტორის გადმოსახედიდან ეს არის გარკვეული კომფორტი ზონა და გარკვეული ეს ვთქვათ კომფორტის მანიშნებელი სიგნალი და ბარემ რო დავასრულოთ ჩვენ ამ პროცენტთან დაკავშირებით სხვათაშორის ანაკლიასთან და ანაკლიის სატენდერო დოკუმენტაციაში ის დასაშვებობაც უდევს სახელმწიფოს რომ იმის დამიხედვით თუ ვინ იქნება ინვესტორი და როგორ განვითარდება მოლაპარაკებები შეიძლება ახაც გამონაკლისი დაუშვას სახელმწიფო ანუ შეიძლება 51% გახდეს შედარებით უფრო დაბალი პროცენტი მაგრამ დაბალი იქნება თუ მაღალი იქნება. Როგორც კიდევ ერთხელ ამას ასევით მნიშვნელობა არ აქვს. ასევით მნიშვნელობა არ აქვს არა მარტო პროცენტის ნომინალში, არამედ როგორ გადანაწილდება უფლებები და მოვალეობები და ეს აბსოლუტურად სხვა საკითხი არის, სხვა ისტორია და სხვა თემა არის. Კიდევ რა შეკითხვა იყო თქვენი მხრიდან? Საინვესტიციო, ზოგადად კი ბატონო, საინვესტიციო იმიჯი როგორ გამოიყურება საქართველოს სხვა ინვესტორების თვალში? საერთოდ ესე ვთქვათ რა, რომ დღევანდელ სამყაროში, რომელიც აი პოლიკრიზისების პერიოდით გამოიხატება, ეს არის პოსტეპიდემიური ეკონომიკა, ეს არის დიდ სახელმწიფო და დაპირისპირება ომი უკრაინაში, საერთოდ არ მეგულება, რომ რომელიმე ქვეყანა იდეალურად გამოიყურებოდეს ინვესტორთა თვალში და ამით აბსოლუტურად ქართულ მხარეს არ მინდა ადვოკატირება გაუწიო, უბრალოდ რომ ობიექტურები ვიყოთ, მაგრამ რა არის ეს თქვათ ამ მოზომილი დადებითი ეფექტის გაბევრების საშუალება. ეს არის მათ შორის ეს პროექტები, რომლებიც თქვენ ახსენეთ. Და ეს არის არა მარტო ეს შიდა წარუმავლობის, ეგრეთ წოდებული შიდა წარუმავლობის პროექტი, როგორც არის ანაკლი, არამედ შუა კორიდორი, რომელიც ერთი დიდი რეგიონალური პროექტი არის და სხვა შორის ანაკლია ბევრად უმაგრებს ზურგ შუა კორიდორს, იმიტომ რომ ანაკლია ამის ბუნებრივი გაგრძელება იქნება და მოწყვეტილად ვერ განიხილება. ეს რა თქმა უნდა ყველაფერთან ერთად არის, რაც შეიძლება ბევრი წარმატებული ისტორიის შექმნა ქვეყანაში. ეხლა ჩვენ ძალიან ხშირად სხვადასხვა ბიზნეს გადაცემებში საუბრობთ რეიტინგებზე. რა თქმა უნდა, რეიტინგი მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად რეიტინგი ეხლა ეს ფიჩის იქნება თუ მოდის, განაპირობებს სასასო კაპიტალზე სტომის სიიოლესა და სიძვირეს ამ კაპიტალისა. რაც უფრო მაღალი არის რეიტინგი, უფრო იოლი არის შენთვის სასასო კაპიტალი. მაგრამ ამასთან ერთად ყველაზე მთავარი ელჩები, ეს ვთქვათ ხამრიდები, ამბის გამტანები არიან ის ინვესტორები, ის ბიზნესმენები, რომლებმაც წარმატებულად განახორციელეს თავიანთი ინვესტიციები. თუ ჩვენ ასეთები მოგვეპოვება და რა თქმა უნდა მოგვეპოვება, აი სწორედ სტრატეგიული კომუნიკაციის პოლიტიკა სახელმწიფოს მხრიდან ამაზეც უნდა იყოს მიმართული. მათი პირით, თუ მათი გამოისობით, ეს ისტორია რაც შეიძლება მეტად და მრავლად გაქონდეს ქვეყნის გარეთ. კი ბატონო, და რადგან შუა დერეფანი ახსენეთ, მიუხედავად რთული გეოპოლიტიკური რეალობისა, რაც დღეს არის, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ახალი შესაძლებლობა, ახალი პერსპექტივები, ახალი გზა გვეხსნება. თავარია უკვე რამდენად მოკლე დროში სწრაფად და სწორი მიმართულებით აითვისებს ქვეყანა აი ამ პერსპექტივებს. გეთანხმებით. ალბათ ეს არის თავარი. გეთანხმებით. ბატონო ვიქტორ, თქვენ რამდენიმე წუთის წინ შემაქეთ, მაგრამ ცოტა ისეთი უარყოფითი კომენტარები
comentarii sunt măcari tvari, că dacă mi-am spus din aereu, bisez, iradat. Cartul e teris, oret magistru sari, rom, da, debi te nerta, tu arcovic măcar o stau, ia selom, mesar mai mult. Iradat, șem, zet, cu enze, pirik, tu arcovic, ești mat gaz, avic, ithop, ne bruie, sa haz da gor sarui, tu arcovic, am pasut harit, vin membrom, regalia, ce ți-o aos, mama mali premier ministri, gizit studia și aia se tisarize, ce zen, bune bruie, am și urat, opel situps, agar ca vin veore, ce am gândit de bază, masul emisarul pasuhi, sadar om sadar unde gambul sadar om șeudge premier ministris funcție bise strule vas. Albat masa este s-o dine barahan, ca da sunt tilima mireguliari, ok, da, ce ai chit, este o șabat idant geba ce mi ahali funcție bise strule bigeritura. Nu are serizul ieh, arat cum unde ce mi-u heda o timisaro, pe serizul temaze visa obret, ce în guacta ierti. Iumoris element. Dar dacă argiari rom, mai ceni patricemuli, mocalache, ce mă gușola da, am fri veter sa ce mă tet iumoris element, da, argaba garibit, am plasat zisit. Dar nu vă uitați. Ce mi-am fri veter și verta de tiam, ce mi-am fost da, bine, dar ce mi-am zreut trai saris rom, premier ministri, am jamat timp opeba, parlament și. Da, pasul cum zic, tu tu arăți da sule buri, retrasa sua de vreme. Ok, seriozul, notaze unde și va se not, mzgaus iar agent să fie interese bis autorul strom, cu la politicul proces, a fost avisit esida, canonida, protocolul de reglamente. Mașorist, esi, mi s-a tu rogo și izleba, esi tu is Adamiani Gahtes, premier ministrat, premier ministri. Am asta, s-a argonit în apirobedit, în apirobedi, romlebit, politicul procesi ar ieși așa nebulida, cargul ținut, cargul reglamentația asta, CSEPS, ecom de bareba. Tres, rogor sme, aseve, tanabar țarmate, bitcoin, am reglamente, se da protocol, suart ațtenil, iase rom, arsme, da arsquen, dați inaureba, am fri vargu emuhreba. Patano Victor, cadet se mis dasas rules? Sami ziritati tavari, ceva, ne poftim eti igos. Am pirikit nagrebi, khelisuprebas, imistvis, rom, sakartvelos ketildgeoba. Peuri aspektit ez ikneba ekonomikuri kutxit, investiciebi, rom aseve ar igos shida politikuri dgeobebi. Ai am qolaprits gatvalisnebit, ra unda gaketes. Sami mtavari rcheva, rogorc analitikosma da rogorc geokeisis tamshtomarem tu shegizmiat. Albat, ჩვენ structurul მიმართულებებზე არ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი საუბრის განმავლობაში რამდენიმე მონიშნეთ, არა ერთი ვიდეო შეიძლება მონიშნოს. Albat, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ზოგადად ქართველი ხელისუფლის ხელწერაზე, თუ ასე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ და ჩვენ მერიტოკრატია ვახსენეთ, ჩვენ ვახსენეთ ამბიცია, ეროვნული ამბიცია. Ამ ორი ელემენტის გარეშე ალბათ შეუძლებელი არის ქართული სახელმწიფო იყოს წარმატებული. ისევე როგორც ალბათ უნარი იმისა, რომ საკუთარ შეცდომებზე ისწავლო და ეს შეცდომები დროულად აღიარო, ეს იქნება აი ქართული პოლიტიკური კულტურის აი მომდევნო დონე, რომელსაც ჩვენ აუცილებლად უნდა დავეწაფოთ, თუ გვინდა წარმატებულები ვიყოთ და კიდევ ერთი შეხსენება სხვათაშორის დღეს არსებულს და მომავალს, რომ საქართველოში არის ერთი ცუდი ტრადიცია ბოლო ხნის განმავლობაში, ბოლო 30 წლის განმავლობაში, რომ ყველა ხელისუფალს გონია, რომ ისტორია იწყება ქვეყნის ისტორიას იწყებს ის, რომ მანამდე თითქოს და არაფერი არ არსებობდა. აი თუ ჩვენ გვინდა აი კონკურენტუნარიანობაზე ვსაუბრობთ, თავმოყარეობაზე ვსაუბრობთ, თუ ჩვენ გვინდა რომ კონკურენტუნარიანი და თავმოყარე სახელმწიფოთ ვიქცეთ, ჩვენ ჩვენ ისტორიას უნდა ვცეთ პატივი. Და ხშირ შემთხვევაში ეს ჩვენი წინამორბედიც რომ იყოს, რომელიც ჩვენ გულზე არ გვეხატება, იქაც უნდა ვეძებოთ ისტორიის რაღაც დადებითი ფურცლების მოძებნა და აი ყოველი მომდევნო ფურცელი არის უკვე წინა ფურცლებზე დაშენება. სხვაგვარად, ეხ ყოველთვის ეს თქვა ნულიდან ისტორიის ათვლა არის იგივე წრეზე სიარული, როდესაც მხოლოდ მე და სხვა მეტი არავინ. Ალბათ ეს თქვა აი მეთოდოლოგიურად კულტურის ხელწერის კუთხით იქნება ის, როგორ გითხრათ რა, ის არსენალი, რომლითაც ანაკლია წარმატებული იქნება, შუა კორიდორი წარმატებული, მარცხოჯულებას და სხვაც. Თუ ჩვენ ცოტა უფრო თქვა საკუთარი თავის მიმართ მომთხოვნი ვიქნებით და უფრო მეტად თავმდაბლურად განვახორციელებთ იმ მაღალ მანდატს, რომელიც ამორჩევლის ძდობა ქვია. გასაგებია. Ძალიან დიდ მადლობას გიხდით ბატონო ვიქტორ სტუდიაში მობრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის, ასეთი საინტერესო ფიქრობ, საინტერესო ეთერი შედგა, თუ არ ვაჯარებ. შეფასებებს. Ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Business Parit ra dges ami dasrulebulia, tumtsa me ar gemshidobebit 16 saatze
გადაცემა მონეტიზაცია, ეს არის ახალი პროექტი, რომელიც ყოველ პარასკევს პალიტრანიუსის პირდაპირ ეთერში გავათ სანდრო ვებხვაძე წარუძღვება, თუმცა მე შემოგიერთდებით კვირის განმავლობაში მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეებით, ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარიც გვეყოლება, ასე რომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ 16 საათზე. დროებით გემშვიდობებით.